Алёха, батану. Როგორ განწყობა? Кай განწყობა არის, იქაც ახლა ისინი გამოდიან, რა ქვია, ეს არასამთავრობოები, ისინი მთელი შუა 6 საათზე ხო იყვნენ და ეხლაც ეთერში არიან ყველანი. ხო ა ვიღაც იმეებს მოიყვანენ, ფცნობად სახეებს და ისევ მთელი დღე ეთერში იქნებიან. ესე იგი 10 საათზე მიდიან იქა, რა ქვია, სასამართლოსთან ნაწილი ხალხის. და ჩვენი 3000 კაცი მოვა იქა, 2500 კაცი ჩვენი, პლუს კობა და ისა, რა ქვია. კიდევ ვიღაცები 3000 კაცამდე მოვა რუსთავიორთან. კარვები და რაღაცები გვაქვს, ყველაფერი გვაქვს და ნუ დაიწყებენ ისე ხვალ უკვე დამონტაჟებას და ყველაფერს რა. და ვერასაც მეუბნებიან აქვს მაგათ ეგეთი სცენარი რომ ჩვენი ხალხი რომ იქნება იქ თვითონაც მობილიზაცია გაუკეთონ ერთი 600 კაცი. ხო და იქ მოხდეს კლეში რაღაცა ამას. ვიცი და მე პოლიცია მომდის და მე რუსთავი. პოლიცია და მე ისა ხო მოგზაო ხო და ესეთი ის არის რა ქვია. მე ჩვენ ჩამოგყავს ახლა ვიღაცები ჩამოგყავს ცოტა ისეთი ხალხი და 50 ადრე სპეციალიზმელი და რაღაცა ეგეთი ხალხი სამეგრელოდან ჩამოგყავს აქ იქნებიან ჩვენთან. Muy bien. Claro. Да. Рау, მე მგონია რომ ის არის, რა, მე მგონია რომ რაღაც ამყრალდა რა, მაგრამ რა და რა უნდა. აი, ხო, ხო გამოჩდება კიდე. Okay. Угу.